რაც შეეხება დღეს გავრცელებულ ინფორმაციას კიდევ ერთ საქმესთან დაკავშირებით, რომელიც უკავშირდება სააკაშვილის ხელისუფლების ცენტრალურ ფიგურებს, ვინც სწორედ სადამსჯელო სისტემის შექმნაზე იყვნენ პასუხისმგებლები, რა თქმა უნდა, ეს არის შემზარავი და არაერთი ასეთი საქმე, არაერთი ასეთი სადამსჯელო შეხვედრა ჩატარებულა პენიტენციურ დაწესებულებებში და სწორედ ეს გახლავთ ყველაზე ამაზრზენი, რომ ნაციონალური მოძრაობა თავისი მის მიერ მართული ტელევიზიებით არის ამ წლების განმავლობაში დაკავებული რეალობის გადაკეთებით და წარმოუდგენელი ფსიქოლოგიური და საინფორმაციო შეტევა ხდება საზოგადოებაზე. რეალობის გადაკეთებაში გულისხმობ იმას, რომ წამებლები წარმოჩინდებიან როგორც ადამიანის უფლებათა დამცველები, ის ხალხი, ვინც პენიტენციური სისტემა გადააქციეს სასაკლაოდ, დღეს წარმოჩინდებიან როგორც პენიტენციური სისტემის მცოდნე ექსპერტები და ჭკუას გვასწავლიან და ის ადამიანები, რომლებიც ხალხს ართმევდნენ საკუთრებას და რეიდებს ატარებდნენ ტელევიზიებში, დღეს თავს წარმოაჩენენ თითქოს მედიის თავისუფლების დამცველებად. ეს არის რეალობის გაყალბების მცდელობა, რის გამოც სხვათა შორის ყველა ამ არჩევნებში საზოგადოებამ უარი უთხრა ნაციონალურ მოძრაობას და მის ლიდერებს, მათ უკვე მერვე არჩევნები წააგეს. და ერთ-ერთი მიზეზი ამის ისიც გახლავთ, რომ ნაციონალური მოძრაობა, რასაც აკეთებდა ხელისუფლებაში, ზალადობდა თავის მოქალაქეებზე, ოპოზიციაში ყოფნის დროსაც განაგზობს ზალადობას საკუთარ საზოგადოებაზე და დღესაც რასაც ვხედავთ, ეს სხვა არაფერია თუ არა ზალადობა საკუთარ მოქალაქეებზე. კერძოდ, როდესაც შენს ქვეყანაში და მსოფლიოში არის გლობალური პანდემია, მოქალაქეები იღუპებიან სამედიცინო დაწესებულებებში ურთულესი დახმარება სჭირდებათ, ექიმები ჩართული არიან ფრონტის წინა ხაზზე იმყოფებიან, როდესაც ეკონომიკური კრიზისია და ეკონომიკის აღდგენა სასიცოცხლოდ აუცილებელია, ამ დროს სააკაშვილი თავისი რადიკალური ოპოზიციური ბანაკით მაქსიმალურად არის დაკავებული იმით, რომ სახელმწიფო ადმინისტრაცია, ინსტიტუტები მოწყვიტოს თავის ძირითად ამოცანებს, ექიმები მოწყვიტოს პაციენტებს და ეს ყველაფერი გადართოს ნაციონალური მოძრაობის დესტრუქციულ დღის წესრიგზე. გახსოვთ, რამდენიმე დღის წინ მოვისმინეთ მუქარებიც, რომ გადაკეტავდნენ ქუჩებს, მაშინ როდესაც სასწრაფო დახმარების მანქანები დადიან ამ ქუჩებში და მოქალაქეებთან უნდა მივიდნენ, მაშინ როდესაც აცრისთვის განკუთვნილი ავტობუსები უნდა მივიდნენ ასაცრელ პუნქტებში, მაშინ როდესაც უამრავ ადამიანს სჭირდება სატრანსპორტო ფუნქცია დღის განმავლობაში. ეს გახლავთ მათი დღის წესრიგი და მე ღრმად ვარ დარწმუნებული, ისევე როგორც ჩვენი საზოგადოების უდიდესი ნაწილი, რომ რისთვისაც ჩამოვიდა სააკაშვილი საქართველოში იმ ფორმით, რაც ჩვენ ვნახეთ, ზუსტად იმისთვის დაიწყო შიმშილობაც, ეს არის ერთი დღის წესრიგი და ეს არის ერთი პოლიტიკური მიზანი, რომ როგორმე საქართველო და საქართველოს ხელისუფლება ჩამოაცილონ იმ ძირითად ამოცანებს და იმ საქმეს, რასაც საზოგადოება ითხოვს ჩვენგან. გასაგებია თქვენი მოსაზრება, თუმცა ფაქტია, რომ დღის წესრიგში მთავარი თემა არის სააკაშვილის ჯანმრთელობა და მისი კერძო კლინიკაში გადაყვანა არ გადაყვანის საკითხი. რას ფიქრობთ თქვენ ამ თემაზე? საინტერესო იქნება თქვენი მოსაზრება. უნდა გადავიდეს თუ არა სააკაშვილი კერძო კლინიკაში და იქ უნდა განაგრძოს თუ არა მკურნალობა? რა არგუმენტები გაქვთ? ამ ისტორიას აქვს ორი მხარე. ერთი არის პოლიტიკური ამოცანები, რომელიც გააჩნია სააკაშვილს და მეორე არის სამედიცინო, ანუ პაციენტის ისტორია. მოკლედ რომ გითხრათ, პაციენტის ისტორია ის გახლავთ, რომ პაციენტს რაც სჭირდება, ის დახმარება უნდა აღმოუჩინონ ექიმებმა და დაუშვებელია ექიმების გადაწყვეტილებებში ოპოზიციის მხრიდან ჩარევა, დაუშვებელია მათზე ზეწოლა და დაუშვებელია რომ მუდმივად ყოველდღიურ რეჟიმში ხდებოდეს ექიმებზე შეურაცხყოფა, მათი კომპეტენციის კითხვის ნიშნის ქვეშ დაყენება. დღეს აგერ რამდენიმე დღეში მას შემდეგ რაც პენიტენციური ჯანდაცვის პერსონალი და სისტემა დააყენეს კითხვის ნიშნის ქვეშ შეურაცხყოფა მიაყენეს ექიმებს, რომ თითქოს მათ არ შეუძლიათ კრიტიკული სიტუაციების მართვა, დღეს თელმა საზოგადოებამ დაინახა, რომ სწორედ ის ექიმები, ვინც ბულინგის ქვეშ არიან ნაციონალური მოძრაობის და მისი ტელევიზიების მხრიდან ამ
2 კვირის განმავლობაში სწორედ ის ექიმები დაეხმარნენ მიხეილ სააკაშვილს და ჩაუტარეს პირველი სამედიცინო დახმარება და რეანიმაციული ღონისძიებები. რაც შეეხება პაციენტის შემდგომ სამედიცინო მომსახურებას, მოკლედ გეტყვით, ვთვლი, რომ პენიტენციურმა ჯანდაცვამ უნდა წარადგინოს მიხეილ სააკაშვილის როგორც პატიმრობაში მყოფი პაციენტის სამედიცინო დახმარების გეგმა, მათ შორის ეგრეთ წოდებული refeeding სინდრომის მართვის გეგმა, ვინაიდან სტრასბურგის გადაწყვეტილება პირდაპირ მოუწოდებს სააკაშვილს, რომ შეწყვიტოს შიმშილობა და მეორე მხრივ სახელმწიფოს ავალდებულებს, რომ შიმშილობის შეწყვეტის შემთხვევაში უზრუნველყოს სათანადო სამედიცინო მომსახურება. ამის გარდა მე როგორც ადამიანმა, ვინც უშუალოდ ვიყავი ჩართული პენიტენციური ჯანდაცვის რეფორმაში და თქვენ ძალიან კარგად იცით სტანდარტებს თქვენ ძალიან კარგად იცით და მაგდა სწორედ მაშინ საშუქებდა ამ მოვლენებს აქტიურად როგორც ჟურნალისტი, კარგად გახსოვთ რომ ეს რეფორმა ევროკავშირმა და ევროპის საბჭომ შეაფასა როგორც ევროპის სივრცეში ერთ-ერთი წარმატებული რეფორმა და ამაზე საერთაშორისო დონეზე პრეზენტაციებიც აქვს საქართველოს მთავრობას ჩატარებული. მათ შორის გამოყოფთი, რა თქმა უნდა, იმ პროგრესს, რაც მოხდა პენიტენციურ სისტემაში, თქვენ გახსოვთ, როცა ჩვენ ჩავიბარეთ საჯელახსულების ჯანდაცვა, 154-ზე მეტი გარდაცვალების შემთხვევა იყო პატიმრის ყოველწლიურად. 2 წელიწადში რეფორმის შედეგად ჩვენ ეს მაჩვენებელი ჩამოვიყვანეთ პრაქტიკულად 10-მდე. იყო 1000-ზე მეტი ტუბერკულოზის ახალი შემთხვევა სისტემაში. ჩვენ ეს შევამცირეთ 100-მდე. იყო C-ჰეპატიტის წარმოუდგენლად მაღალი გავრცელების მაჩვენებელი და იცით რომ დღეს უნივერსალური ხელმისაწვდომობა არის C-ჰეპატიტის კურნალობაზე. დღეს ეს ხალხი, რომელიც მაშინ ექიმებს არ აძლევდნენ ელემენტარულად უფლებას, რომ მისულიყვნენ პატიმრებთან და მე მახსოვს გლდანის დაწესებულებაში ვიღაცას კბილის რომ ასტკიებოდა და ღამე ხმა ამოეღო თელ სართულს ჰორიზონტალზე და ვერტიკალზე სჯიდნენ ხმაურისთვის. ეს ხალხი დღეს მოდიან და მორალს გვიკითხავენ, როგორი უნდა იყოს პენიტენციური ჯანდაცვა. აი ეს არის გამრუდება რეალურად. საავადმყოფო იმ სტანდარტებს, რაც მოშიმშილე პატიმარს ან შიმშილის შეწყვეტის შემდგომ პერიოდში სჭირდება, იმიტომ რომ თქვენ დროსაც ალბათ შიმშილობდნენ, ხო პატიმრები, სად ხდებოდა მათი რეაბილიტაცია? ეს კარგი კითხვაა, მე უნდა გითხრათ, რომ შიმშილობის მართვის პროტოკოლიც კი არ არსებობდა სააკაშვილის ხელისუფლების პირობებში. რაზე ვსაუბრობთ, რომ შიმშილობის გამო ადამიანებს სასიკვდილოდ სჯიდნენ, რა პროტოკოლი ექნებოდათ, მაგრამ შიმშილობის მართვის სამედიცინო პროტოკოლი ჩვენ ვთარგმნეთ ევროპის საბჭოს საუკეთესო პრაქტიკის თანახმად, ჩვენ მივიღეთ ეს საკანონმდებლო სტანდარტის დონეზე და დღეს მას შემდეგ ყველა პატიმრის, ვინც შიმშილობს, ჯანმრთელობის მონიტორინგი ხდება ამ სტანდარტით და ამ სტანდარტის თანახმად. დღეს საჯელახსულების სისტემა რასაკვირველია მზად არის, რომ მოშიმშილე პატიმრის ჯანმრთელობის მდგომარეობის მონიტორინგი გასწიოს, მათ შორის, როდესაც ის კვებას აღადგენს, ამ პროცესში უზრუნველყოს მისი სამედიცინო მხარდაჭერა. რაც შეეხება მაღალ ტექნოლოგიურ ჩარევებს, რაზეც მიდიოდა სპეკულაციები ამ ოპერაციის განმავლობაში. აქ საქართველოში სულ რამდენიმე სამედიცინო ცენტრია, სადაც პაციენტს შეუძლია თითქმის ყველაფრის გაკეთება და თქვენ იცით რომ ბევრი სერვისები ასევე გადანაწილებულია ბევრი სერვისი ჯანდაცვის სისტემაში და პაციენტებს უწევთ სხვადასხვა სამედიცინო ცენტრებში სხვადასხვა სერვისის მიღება. ამიტომ აქ რაღაც ნიშნის მოგებით მოთხოვნა რომ პენიტენციური ჯანდაცვის საავადმყოფოს, რომელიც სხვა შორის გახლავთ C კატეგორიის საავადმყოფო, აკრედიტებული იგივე პირობებით, როგორც სამოქალაქო საავადმყოფოები და არის მულტიპროფილური სამედიცინო ცენტრი, აქ ნიშნის მოგებით მოთხოვნა, რომ შენ რატომ არ შეგიძლია თქვა კარდიოლოგიური ინტერვენციების გაკეთება და რატომ არ შეგიძლია ნეიროქირურგიული ოპერაციების ჩატარება, ჩემის აზრით, ეს არის უბრალოდ ცინიზმი და ამ ცინიზმს ვხედავ ჩვენ ოპოზიციური ლიდერების მხრიდან. ასევე დავინახეთ დამოკიდებულება ექიმების მხრიდან, თქვენ ნახეთ, რომ კონსილიუმის წევრებმაც, იმ ექიმებმაც, ვინც თვალს ადევნებენ ამ სიტუაციას, რა განცხადებები გააკეთეს. თქვენს, რომ აღჭურვილობა არის სათანადო დონეზე. მაგრამ მაინც დაიწუნეს. მაინც თქვენს რეკომენდაცია არის რა დაიწუნეს, რომ აღჭურვილია სათანადო, პერსონალიტეტს დაკომპლექტებულიაო, მაგრამო
მოშიმშილე პატიმრის შემთხვევაში იმ კლინიკაში სჯობს, სადაც ამის მეტი გამოცდილება არსებობსო, ერთ შემთხვევაში ეს მოვისმინეთ, მეორე შემთხვევაში მოვისმინეთ, რომ უფრო შეთამაშებულმა გუნდმა უნდა გასწიოს დახმარება. მხოლოდ აპარატურა არ ნიშნავს, რომ მზად არის კლინიკა თქვენ ამბობთ, რომ ეს საავადმყოფო, ციხის საავადმყოფოს გულისხმობ არის ყველანაირად მზად იმისთვის, რომ ნებისმიერი მოშიმშილე პატიმრის ჯანმრთელობა მართოს. ცხადი არ გულისხმობთ ქირურგიულ ჩარევებს და ასე შემდეგ. გეტყვით. 14-15 წლებში, როდესაც ჩვენ გავხსენით ეს პრაქტიკულად ნოლიდან ხელახლა გავაკეთეთ და გავხსენით პენიტენციური ჯანდაცვის აი ეს მულტიპროფილური ცენტრი, ყოველდღიურად იქ უკვე კეთდებოდა ქირურგიული ოპერაციები, ტარდებოდა რეანიმაციული ღონისძიებები, ინტენსიური თერაპიის 2 ბლოკი იყო მოწყობილი და გავაკეთეთ სპეციალურად იმისთვის, რომ კრიტიკული პაციენტების მართვა ყოფილიყო შესაძლებელი და კიდევ სხვა ბევრი სერვისი ჰქონდა, მათ შორის მაგალითად სპეციალური საჭიროებების მქონე პატიმრების ადაპტირებული საცხოვრისი სამედიცინო მხარდამჭერი სერვისით ავაწყოთ, იმიტომ რომ იყვნენ პატიმრები, რომელთაც წარმოუდგენელი დაზიანებები ჰქონდათ მიღებული სააკაშვილის მმართველობის პირობებში და ამ ადამიანებს აღარ შეეძლოთ ელემენტარულად ჩვეულებრივ საკნებში ცხოვრება. როგორ აიხსნება სახალხო დამცველის ექსპერტთა ჯგუფის პოზიცია სხვა ექიმების, რომლებიც არ არიან გაერთიანებული ამ კონსილიუმში, მაგრამ ისინი პროფესიონალები საჯაროდ აცხადებენ, რომ აუცილებელია სააკაშვილის გადაყვანა სამოქალაქო კლინიკაში. სხვათა შორის დააკვირდით, პროფესიონალებმაც თავის დასკვნაში არ თქვეს კონკრეტულად რა მაღალტექნოლოგიური სამედიცინო ჩარევა სჭირდება ახლა მიხეილ სააკაშვილს და რა ვერ კეთდება ამ დაწესებულებაში, ნუ რაც მოვისმინეთ, ეს იყო რომ გუნდი უფრო შეთამაშებული უნდა იყოსო და ნუ ამ ტიპის კომენტარები იყო, მაგრამ ხო სადვართ ხალხო ხო ვაკეთებთ შედარებას, ანუ საავადმყოფო, ეგრეთ წოდებული საავადმყოფო რეზბანიცა, რომელიც იყო კრიმინალების შეკრების ადგილი სააკაშვილის მმართველობის დროს, დღეს არის საავადმყოფო, რომელზეც შეიძლება ითქვას, რომ ყველაზე მაღალი კვალიფიკაციის პრეტენზიაზე მქონე ექიმები გამოთქვამენ ისეთ შენიშვნებს, როგორც არის შეთამაშებული გუნდი და MRI, ანუ არის კომპიუტერული ტომოგრაფი, მაგრამ MRI-ც უნდა იყოსო. აი ამ ტიპის, ანუ განსხვავებას ხო ხედავთ, სად იყო პენიტენციური ჯანდაცვა და დღეს სად არის. ეხლა ამ შუა პერიოდში მე მინდა უბრალოდ გკითხოთ თქვენ, შეიძლება ეს რიტორიკული კითხვა იყოს, პასუხიც იყოს თქვენს კითხვაზე. აი ამ შუა პერიოდში სააკაშვილის რეზბანიციდან სამედიცინო ცენტრამდე, რომელზეც სამოქალაქო სექტორის წამყვანი ექიმები გამოთქვამენ შენიშვნებს. ამ პერიოდში ათეულობით პატიმარი ხომ შიმშილობდა. კი, ცხადია. ასე ხანგრძლივად ესეც არის. არა, მე ბევრად უფრო მე პირადად როდესაც მუშაობდი იქ, მახსოვს, რომ სააკაშვილის რეჟიმიდან წამოსული პატიმრობაში ყოფი პირები, რომელიც პირდაპირ გეუბნებით, რომ პრეტენზიას გამოთქვამდნენ, რატო ჰქონდათ ამ ხელა სასჯელები, გახსოვთ ხომ? ნაციონალური მოძრაობის დროს იყო შეკრებითობის პრინციპი, ну შეიძლება ვიღაცა თქვა, იქ თხილის კურდობაზე და ღობის დაზიანებაზე და ფანჯრის ჩატეხვაზე შეკრებილი ქონოდა ადამიანს უტრებას ვაკეთებ, მაგრამ ასეთი მოდელით ასამართლებდნენ 12 წელი ქონოდა ეს ხალხი ჩვენ რო გადმოვიბარეთ საჯელახსოების სისტემა ძალიან ბევრმა ასეთმა მოქალაქემ მათ შორის დაწამებმა ადამიანებმა დაიწყეს შიმშილობა და მინდა გითხრათ რომ ზოგიერთი მათგანი ბევრად მეტხანს შიმშილობდა ვიდრე დღეს მიხეილ სააკაშვილი შიმშილობს მაგრამ ამ ადამიანებს უკვე მართავდა პენიტენციური სისტემა როგორც თავისი რესურსებით ასევე მოწვეული სპეციალისტებით ასევე როდესაც იყო ამის პირდაპირი ჩვენება სამედიცინო სამოქალაქო სექტორში გადაყვანით, თქო, იქ ლაპარაკი არის კიდევ ერთხელ ამბობ, რეალურად მაღალტექნოლოგიურ ჩარევებზე, რომელიც აქ ვერ კეთდებოდა. ეს არის დღეს მოცემულობა. შესაბამისად, მე მინდა რიცის დავიწყე, იმით დავასრულო. რომ ეს სამედიცინო ნაწილი ამით დავხუროთ, სამედიცინო სფეროში გადაწყვეტილებები უნდა მიიღონ ექიმებმა, არა უგულამამ გვარამიამ და პოლიტიკურად ანგაჟირებულმა პირებმა უნდა მიიღონ ექიმებმა და რა სამედიცინო ჩვენებაც იქნება პაციენტის სიცოცხლის და ჯანმრთელობის დასაცავად ეს გაკეთდება მე მჯერა რომ გაკეთდება და უბრალოდ სამარცხვინოა პოლიტიკური უტიფრობაა როდესაც ჩვენი მმართველობის უკვე 8 წლის შემდეგ ჩვენი ოპონენტები ირჩევენ სლოგანს რომ ნუ მოკლავთ და ხალხს ყოველ დღე
მედიით ეუბნებიან, რომ მოკლა უნდათ ექს-პრეზიდენტის ქართულ ოცნებას. ანუ ამას გვეუბნებიან, ამას გვეუბნებიან მოპყრობაში, კანონების დარღვევაში, საერთაშორისო საბჭოების ადამიანები, ვისაც მკვლელობებზე თვალები ქონდათ დახუჭული წლების განმავლობაში და დღეს მორალს ეს ცხადია, რამდენად აქვთ ამ ადამიანებს მორალური უფლება, ეს ცალკე თემაა, მაგრამ მეორე და რა ეს აბსურდად არ გეჩვენებათ, რომ ქართულმა ოცნებამ მარტოობაში ყოფნის 8 წლის შემდეგ გადაწყვეტა, რომ ფაქტიკაში არ არის პენიტენციის სამკურნალო დაწესებულებაში, ამით მისი უფლებები ირღვევა, როგორც მისი ადვოკატები, მისი მხარდამჭერები გვეუბნებიან, ირღვევა თუ არ ირღვევა, ეს არის ძალიან საინტერესო. არსებობს მოშიმშილე პატიმრის ჯანმრთელობის მდგომარეობის მონიტორინგი, პროტოკოლი და სტანდარტი და ამ სტანდარტის თანახმად დღეს რა სჭირდება მიხეილ სააკაშვილს პატიმრობაში მყოფ ადამიანს მიეწოდება. თუ ხვალ საჭირო გახდება რაიმე სხვა ჩარევა, რომლის გაკეთების საშუალებაც არ აქვს პენიტენციურ სისტემას, კიდევ ვიმეორებ, აქ გადაწყვეტილებები არის ექიმების მისაღები და არც ერთი პოლიტიკოსის, არც საპარლამენტო უმრავლესობიდან, არც ქუჩის ოპოზიციიდან, არც საპარლამენტო ოპოზიციიდან. ამ სიტუაციის გარშემო ბრუნავს ქვეყნის პოლიტიკური ცხოვრება. ეს არის პოლიტიკური ფაქტორი. მნიშვნელოვანი და ეს სიტუაცია კვებავს პროტესტს ქუჩაში, არის აქციები, ხვალაც არის დაანონსებული, ხო? ეს პროცესი ხელისუფლება უნდა ვარყიოთ, რომ ხელისუფლება ჩამოინგრა, აი ეს განწყობა, რომელიც აქვთ ამ ადამიანებს, რომლებიც მოძრაობენ ქუჩაში და პრინციპში დისკომფორტს უქმნიან მოქალაქეებს, ჯერჯერობით მხოლოდ ეს ჩანს, ხო? აი ამის პერსპექტივა რა არის? რა რესურსი აქვს ნაციონალურ მოძრაობას, რომ გააგრძელოს ეს ქუჩის, ასე ვთქვათ, პოლიტიკური პროცესი? დიახ. ამას ახსნიდი ორი გარემოებით, რომ პირველი სასახად რაც დღეს ხდება ეს ემსახურება ნაციონალური მოძრაობის მორიგი პოლიტიკური მარცხიდან ყურადღების გადატანას სხვა ემოციურ საკითხზე და თქვენ იცით რომ როდესაც სამი ტელევიზია გაქვს და პროპაგანდას აწარმოებს მთელი დღეების განმავლობაში და დეზინფორმაციის დისტრიბუციით არის დაკავებული ნებისმიერი ადამიანის შეგიძლია ემოციური ფონი შეუქმნა ხო ესე ანუ თქვენს რო უყუროთ დღეს მარტო იმ არხს და მით უმეტეს ახლა სააკაშვილის მხარდამჭერები რომ არიან თქვა წლების განმავლობაში ტრადიციული მხარდამჭერები ისინი იმ არხებს უყურებენ, რა თქმა უნდა, იმ ადამიანების ემოციებზე ხდება მანიპულაცია ჩვეულებრივად ყოველდღიურ რეჟიმში. ეს არის მუნიციპალურ არჩევნებში კიდევ ერთი მარცხიდან ყურადღების გადატანის ცდელობა სხვა ემოციურ ფაქტორზე და ამ შემთხვევაში ნაციონალური მოძრაობა თავისი სატელიტური სისტემით იყენებს სააკაშვილის ჯანმრთელობას აი ამ ამოცანის შესასრულებლად. სწორედ ამიტომ არის, რომ გვარამია პირადად დარეგისტრირდა ადვოკატად და გვარამია არის პოლიტიკური, ანუ პარტიული პროდიუსერი, რომელიც აკონტროლებს ნაციონალური მოძრაობის პროპაგანდას, რომელიც პარალელურად არის იყო პრაქტიკულად სააკაშვილის ჩამონასვლებელი და მთავარი დირიჟორი, როდესაც სააკაშვილი იყო უკრაინაში, დღეს ის დარეგისტრირდა ადვოკატად და შესაბამისად სააკაშვილთან პირდაპირ კომუნიკაციაში ის აძლევს დავალებებს დანარჩენ ნაციონალურ მოძრაობას. სწორედ ამიტომ არის, რომ ნიკა მელიამ დაკარგა თავისი პოლიტიკური ფუნქცია მეტწილად და პარტიის ოპერაციული ხელმძღვანელი, ვინც ყოველდღე მართავს პარტიას, არის რეალურად გვარამია და არა მელია პროცესებს. მე არ ვიცი ჩამოსულა თუ არა, მაგრამ ფაქტია, რომ მელია რა თანამდებობას იმყოფება რეალურად იმ საქმეს ასრულებს გვარამია და ამიტომ დარეგისტრირდა ის ადვოკატად რომ სააკაშვილთან იყოს ყოველდღიურ კომუნიკაციაში და ინსტრუქციები გამოიტანოს ამბები რევოლუციურ სცენარს რა შანსი აქვს ამ ქვეყანაში მასობრივ არეულობას ქაოსს ეს არის მთავარი კითხვა ხელისუფლებასთან რომ რა შანსები აქვთ ადამიანებს რომლებიც მეორეში იყო ძალიან უსიამოვნო ინციდენტი ხო უბრალოდ გადადიან მართლა საბოტაჟზე ბლოკირებაზე არ იმცდელობა სიტუაციის არევის და ხელის შეშლის ხო სახელმწიფო უწყებების პატარ-პატარა ცხელი წერტილები ჩნდება ქალაქში სხვადასხვა ადგილას ხოთ რომ ეს დამასრულებინოთ ანუ ერთი მიზეზი გითხარით ეს არის ანუ მათ არ შეუძლიათ მხარდამჭერებს უთხრან რომ დავმარცხდით მაგრამ ჩვენ ვეცდებით რომ ვიყოთ ძლიერი ოპოზიცია ეს არ შეუძლიათ და თავის მხარდამჭერებს ეუბნებიან რომ ჩვენ კი არ დავმარცხითო ჩვენ რომ გავიმარჯვეთ დიდი უპირატესობითო უბრალოდ წაგვართვეს ეს არჩევნები და ეხლა აგერ ჩვენს ყოფილ პრეზიდენტს გვიკლავენ რომ ქუჩაში გამოდით ყველანიო აი ამას ეუბნებიან სინამდვილეში თვითონვე არა თანამდებობები არიან იმიტომ რომ პარალელურად იმავე ეთერებში ამბობენ რომ აი აგერ 4 საკრებულოშიო ხომ მივიღეთ მაღალი შედეგიო მე ხომ მოვიგეთ წალენჯი ხაშიო ანუ ესე იგი თვითონვე
ეწინააღმდეგებიან თავისავს, რომ ესე იგი წალენჯი ხაშდა იმ 4 საკრებულოში სხვა საქართველოსում ჩაატარა არჩევნები, სხვა ხელისუფლებამ ჩაატარა, სხვა ცესკომ ჩაატარა და დანარჩენ საქართველოში სადაც წააგეს და მიუღებელი იქ სხვამ ჩაატარა. აი ეს არის მათი პოლიტიკური უპასუხისმგებლობა და სისრულეზე დაფუძნებული პოლიტიკა. ეხლა მეორე პრობლემა რა არის? რაც ჩემთვის ხელის გულზეა და ნებისმიერ პოლიტიკაში ოდნავ ჩახედული ადამიანისთვის ხელის გულზე და რა ჩანს? ჩანს ის, რომ ეს რადიკალური ოპოზიციური ბანაკი რეალურად გახლავთ გაკოტრებული. თქვენ თუ მეტყვით დღეს არჩევნებიდან უკვე ამდენი კვირის შემდეგ, როდესაც პარლამენტმა განაგრძო მუშაობა, საკრებულები უნდა შეიკრიბონ და ბოლოს ქართული ოცნების მესამე ვადაა, როდესაც წინ არის მნიშვნელოვანი ამოცანები უნდა იყოს ოპოზიციისთვის, ოპოზიციას აქვს ერთადერთი საკითხი, სააკაშვილის შიმშილობა გადაყვანა, ანუ მათი სტრატეგიული ამოცანა არის გადაიყვანენ თუ ვერ გადაიყვანენ, პოლიტიკურ გადაყვანას თუ გააკეთებენ. ანუ ექიმებს კი არ ელოდებიან, ექიმებს კი არ უსმენენ. ანუ თუ გადაიყვანენ პოლიტიკურად, ეს არის მათი ამოცანა. ესე იგი, როგორი გაკოტრებული უნდა იყოს ოპოზიციური ბანაკი, ეს კონკრეტული ბანაკი, რომ მეტი სტრატეგიული ამოცანა არ ქონდეს, მეტი სალაპარაკო თემა არ ქონდეს, ყოველ დღე დილით იღვიძებდეს, საღამოს იძინებდა იმით, რომ როგორმე ბოლომდე მიაწო ხელისუფლებას, რომ პოლიტიკურად გადააყვანინო იქ, სადაც ზუსტად შენ გინდა. იქ კი არა, სადაც კანონის თანახმად იღებს სახელმწიფო გადაწყვეტილებას. აი, სადაც ზუსტად შენ გინდა, რომ შენ ამორჩევლებს დაუნტკიცო, რომ მე ამათ არჩევნები ვერ მოუგე, მაგრამ აი სააკაშვილი ხო გადავაყვანინე, სადაც მე მინდოდა. და აი ეს ხალხი ზუსტად მათი ბუნება ეს არის ამ წლების განმავლობაში, რომ ცდილობენ რომ აიძულონ სახელმწიფო გააკეთოს ის, რაც არის ზოგჯერ კანონის წინააღმდეგ, ზოგჯერ კანონზომიერების წინააღმდეგ, ზოგჯერ ხალხის ინტერესების მარცხი ამბობთ, ანუ არავითარ შემთხვევაში ჩვენ ძალიან ცოტა დრო გრჩება და არავითარ შემთხვევაში არ იქნება მარცხი. თქვენ ნახავთ როგორც დღეს დასჭირდა და გაუკეთდა ყველაფერი და ისევ იმ ექიმებმა უშველეს, ვისაც ეს ხალხი აკრიტიკებდნენ და დღეს მოუწიათ მადლობის თქმა ამ ექიმებისთვის და რას ამბობდნენ? სამარცხვინო იყო რომ მოვისმინე გაოგნებული დავრჩი შემთხვევით იყო ეს ექიმიო, შესულიო, შემთხვევით იყო იქო და შემთხვევით მისული ადამიანი დაეხმარაო და იმავე სიუჯეტში ეს ადამიანი ყვებოდა რომ კონსულტანტად ვარ, მოწეულიო და დავდივარ ყოველდღეო. თქვენ ხო იცით რომ საჯელახსოვრების სისტემაში შემთხვევით ექიმი რო ვერ შევა და ვერავინ რო ვერ შევა, ხო იცით? ხადია, რა თქმა უნდა. აი ეს სიზრულეს აკეთებენ ხალხო და ცოტა ადეკვატურად შევაფასოთ. მესმის რომ რამდენიმე მოქალაქე ამაზეა გაბრაზებული, რამდენიმე იმაზეა, მაგრამ თქვენი ყოველდღიურობა მიაქვთ, ძირფასო თანამოქალაქეებო, აი ამ ოპოზიციას მიაქვთ თქვენი ყოველდღიურობა. ის ენერგია, რომელიც უნდა მოხმარდეს თქვენთვის საჭირო საკითხებს, აი ამ ხალხს მიაქვთ ყოველდღიურად და ამით ცდილობენ. რა შეიძლება რევოლუციას? არა გვაქვს დრო, არ გვაქვს. არანაირი რევოლუცია არ იქნება. იქნება სიმშვიდე. რამდენიმე კვირაში ქვეყანა გადავა მშვიდ საქმიან რეჟიმში. დიდი მადლობა.